ბედის მაძებარი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი უიღბლო კაცი. რა საქმისთვისაც უნდა მოეკიდა ხელი, ყველაფერი უგუღმა წავიდოდა. ერთხელ ადგა და ბედის საძებრად წავიდა. რადაც უნდა დამიდდეს, ჩემი ბედი უნდა ვიპოვო. იარა, იარა და ბოლოს ერთ ტრიალ მინდორზე გავიდა. მინდრის შუაში ერთ დიდ ხესთან მგელი იდგა და კვნესოდა. კვილის ტკივილს ისე შეეწუხებინა, რომ ადგილიდან განძრევა აღარ შეეწყო. მივიდა კაცი ახლოს და მიესალმა. გამარჯობა მგელო. ღმერთმა გაგიმარჯოს, იმგო მგელმა და შეეკითხა. სად მედიხარ კაცო, საით გაგიწევია? ბედის საძებნელად მივდივარ, უპასუხა უიღბლო კაცმა. იმ შენ ბედს თუ იპოვი, ბარემ ჩემი გაჭირვებაც უთხარი და ჰკითხე, რა მომირჩენს ამ ოხელ კბილს? კარგი, შეჰპირდა კაცი და წავიდა. იარა, იარა და ერთ ადგილას ერთად შეკრებილი ხალხი დაინახა. მივიდა ხალხთან და მიესალმა. გამარჯობა კაცებო. ღმერთმა გაგიმარჯოს, უპასუხეს და ჰკითხეს. სად მიდიხარ, საით გაგიწევია? ბედის საძებრად მივდივარ, უთხრა კაცმა. აბა, იმ შენს ბედს თუ იპოვი, ბარემ ჩვენი გაჭირვების მიზეზის ჰკითხე. იქნებ რამე წამალი იცოდეს, სთხოვა ხალხმა. რა გაგჭირვებიათ? ჰკითხა კაცმა. რა გაგჭირვებია და შიმშილი, მიუგო ხალხმა. როგორ თუ შიმშილი? ვერ გაიგო კაცმა. როგორ და ყანას დავთესავთ, მოსამკალი რომ გახდება, კათათვეში უცბად ცეცხლი წაიკიდება და სულ ერთიანად გადაიბუგება ხოლმე. კარგით, ვკითხავ, შეჰპირდა კაცი და წავიდა თავის გზაზე. იარა, იარა და ერთ ადგილას ხელმწიფის სასახლე დაინახა. მივიდა და ხელმწიფეს მიესალმა. გამარჯობა, ხელმწიფე. გაგიმარჯოს, მიუგო ხელმწიფემ და თან შეეკითხა. სად მიხვალ ასე გაჩქარებული, რა გაგჭირვებია? ბედის საძებრად მივდივარ, თხრა კაცმა. იმ შენს ბედს ბარემ ჩემი გასაჭირიც გააცანი, სთხოვა ხელმწიფემ. რა გაგჭირვებია? კითხა კაცმა. რა გამჭირვებია და ერთ ხელმწიფეს ვეომები, იმას ცოტა ჯარი ყავს, მე ბევრი, მაგრამ მაინც სულ მამარცხებს და იქნებ გამიგო, ასე რა მიზეზით ხდება? ძალიან კარგი, კითხავ, შეჰპირდა კაცი და წავიდა. იარა, იარა და შეხვდა ერთი ჭაღარა კაცი. ჩვეულებრივ მიესალმა, მაგრამ იმან ხმა არ გასცა. კაცი კიდევ მიესალმა და ჭაღაროსანმა კიდევ არ უპასუხა. მესამედაც მიესალმა და არც მესამედ უპასუხა. გაბრაზდა უიღბლო კაცი, ხელი მოჰკიდა და უსაყვედურა. რა არის, სამჯერ მოგესალმე და პასუხი რომ არ გამეცი? ჭაღაროსმა ახლა კი ამოიღო ხმა და ჰკითხა. რა გინდა, კაცო, რას დაეწებ? ჩემს ბედს დავეწებ და უნდა ვიპოვო, მიუღო კაცმა. მე ვარ შენი ბედი და რა გსურს, რას ამთხოვ? შეეკითხა ჭაღაროსანი. სათხოვარი ბევრი მაქვს, მაგრამ ჯერ სხვათა დავალება უნდა შევასრულო, უთხრა კაცმა და მგლის ამბავი მოუყვა. გზაზე ერთი დიდი მგელი შემხვდა. კვილიას კი უნოდა და მთხოვა. გამიგე, რა არის კვილის ტკივილის წამალიო? ვირის ტვინი შეჭამოს და მაშინვე მოურჩება, უთხრა ჭაღაროსანმა და ჰკითხა. კიდევ რა გინდა? კიდევ გზაზე მუშა ხალხი შემხვდა. შემომჩივლეს, დავთესავთ პურს და სამკლად რომ მოიწევა, ცეცხლი გაუჩნდება და გადაიწვება. გაგვიგე, რა არის ამის მიზეზიო? კითხა კაცმა. სადაც პირველად ცეცხლი ჩნდება, იმ ადგილას მიწაში ოქროს და ვერცხლის მადანია. კათათვეში ცხელდება და ცეცხლს ისაჩენს. მოთხარონ მიწა, ამოიღონ მთლიანად ოქრო-ვერცხლი და აღარ ცეცხლი გაჩნდება. მიუგო ჭაღაროსანმა და კიდევ შეეკითხა. სხვას რაღაც მთხოვ? კიდევ იმას გთხოვ, უთხრა კაცმა, რომ გზაზე ერთი ხელმწიფე შემხვდა და შემომჩივლა. ერთ ხელმწიფეს ვეომები, იმას ჩემი მიათეთი ჯარიც არ ახყავს, მაგრამ მაინც ყოველთვის მამარცხებს და მთხოვა ამისი მიზეზი გამეკო. იმ ხელმწიფემ სარდლები შეცვალოს და გაიმარჯვებს, მიუგო ჭაღაროსანმა და კიდევ ჰკითხა.
სხვა ხომ არაფერი გინდა? როგორ არ მინდა, უთხრა კაცმა, შენთან ჩემმა გაჭირვება მომიყვანა. რასაც ხელს მოვკიდებ, ყველაფერი უკუღმა მიმდის და მითხარი, რისი ბრალია. სად არის ჩემი ბედი? რომ არაფერში მწყალობს? თუ მიხვდები და გამოიყენებ, შენი ბედი უკან რომ დაბრუნდები, გზაზე შეგხვდება. იუგო ჭაღაროს არმა და გაქრა. მობრუნდა უიუღბლო კაცი და წამოვიდა შინისკენ. მივიდა ხელმწიფესთან, ვისაც მცირეჯარიანი ხელმწიფე ამარცხებდა და გამარჯობა უთხრა. რა ამბავი მომიტანე? კითხა ხელმწიფემ. ჯარის სარდლები შეცვალე და გაიმარჯვებ, უთხრა კაცმა. ხელმწიფემ მაშინვე შეცვალა სარდლები და კაცს უთხრა. მოდი, ბარემ ომს დამესწარი და თუ მართლა გავიმარჯვე, დიდ ძალ ოქრო ვერცხლს მოგცე. კაცი არ დახკაბულდა. გზაზე ჩემი ბედი მომელის და ის უნდა ვიპოვოო, უთხრა და წამოვიდა. მივიდა მხნელ მთესველ ხალხთან, იმათაც კითხეს: რა ამბავი მოგვიტანე? სადაც პირველად ცეცხლი ჩნდება, იმ ადგილას მიწაში ოქრო ვერცხლის მადანი ყოფილა. გათხარეთ მიწა, ამოიღეთ ის ოქრო ვერცხლი და ცეცხლიც აღარ გაჩნდება, მიუგო კაცმა. ხალხმა სთხოვა: რა კი ასეთი სიკეთე გვიყავი, ბარემ შენც შემოგვიერთდი მადნის მოთხრაში და ნახევარს შენ მოგცემდო. მაგრამ კაცი არც ამათ დახკაბულდა. მე გზაზე ჩემი ბედი მიმელის და უნდა ვიპოვო, უთხრა და წამოვიდა. იარა, იარა და ბოლოს მოვიდა კბილ მტკივან მგელთან. აბა რა გამიგე? რა არის ჩემი კბილის წამალი? კითხა მგელმა. გაგიგე, იუგო კაცმა და ჭაღაროსთვის დანაბარები უთხრა. შენი კბილის ტკივილის წამალი ვირის ტვინი ყოფილა. როგორც კი შეჭამ, მაშინვე მოგირჩება. შენს გასაჭირზე რა გაკითხრა? შეეკითხა მგელი. ასე მითხრა, თუ მიხვდები და გამოიყენებ, შენი ბედი გზაზე შეგხვდებაო, მიუგო კაცმა. მერე არაფერი შეგხვედრია? კითხა მგელმა. კაცი დაჯდა და რაც გზაზე შეხვდა, ყველაფერი დაძრულებით უამბო. როგორ შესთავაზა ხელმწიფემ დიდძალი ოქრო ვერცხლი, თუ გაიმარჯვებდა, ან ხნელ თესველებმა მადნის ნახევარი როგორ აღუთქვეს და დააყოლა. მე ყველაფერზე უარი ვთქვი და ჩემი ბედი საძებნელად წამოვედი. მგელმა თავი გააქნია. ამაზე უფრო დიდი და უჭკუო ვირი ამ ქვეყნად ალბათ მეორე არ მოინახებაო, თქვა გუნებაში. სწორედ ეს ყოფილა ჩემი კბილის წამალიო. წამოაქცია კაცი და შეჭამა. ჭირი იქა, ხილი აქა. ქატო იქა, ფქვილი აქა.